ქალაქი არის აბსოლუტურად არაურბანულად დაგეგმარებული, ეს არის რაღაცა ზედახორა მოწყობილი. განაშენიანები ყუბა ქალაქის განვითარება არის არეკვემდებარება არანაირ პრინციპს. მთელი ქალაქი არის ფაქტობრივად განაშენიანებული, განსაკუთრებით ვაკე და საბუთალო არის სრული კატასტროფა ქალაქის ცენტრალური უბნები. პირველ რიგში კატეგორიულად ასაკრძალი მგონია მანქანების გაჩერება ტროტუარებზე. სირცხვილიც კი არის რომ ამ ქალაქს ერქვას ქალაქი, სადაც ადამიანებს იმდენი კულტურა არ აქვს რომ ავტომანქანები არ დააყენონ ფეხით მოსიარულეთა ადგილას. მეორე ეს არის კატასტროფული ჰაერი. ჰაერის დაბინძურება არის იმდენად მაღალი, რომ აქ უბრალოდ არსებობაც კი სახიფათოა. ჩვენ ცხოვრობთ ფაქტობრივად მოწამლულ ლამის გაზის კამერებში. და ესეც არის შედეგი მარასტური განაშენიანების პოლიტიკის, იმიტომ ქალაქი აღარ ნიავდება. ყველგან არის გადახერგილი ახალი ბეტონის მშენებლობები და კორპუსებით. ეს მგონია უპირველესი პრობლემა და რომელი პარტია იქნება თუ მეორობის კანდიდატი, რომელიც ვერ გაბედავს, რომ პირველ რიგში აგრძელოს ტროტუარებზე მანქანის დაყენება, მე მგონი მას არ ამგონია მის მეორობას რაიმე დადებითი შედეგი მოყვას ქალაქისათვის. ამდენად დიდი იმედები და საქართველოს გაფრთხილების დაპირება და ასე შემდეგ არის აბსურდი და სისულელი, თუკი არ იქნება ქალაქის უპირველესი მოთხოვნილებების დაკმაყოფილებაზე ლაპარაკი.